ეროვნის ცენტრში სომხეთის პრეზიდენტობის კანდიდატს თავს დაესხნენ. პარირაირიკიან საკუთარ სახლთან ახლოს ესროლეს. ამ დროისთვის ის საავადმყოფოშია გადაყვანილი. მედიკოსების განცხადებით მის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. შემთხვევის ადგილზე სამართალდამცველები მუშაობენ. საპრეზიდენტო არჩევნები სომხეთში 18 თებერვალს არის დაგეგმილი. წინასწარ გამოკითხვებში აირიკიანი კანდიდატებს შორის მესამე ადგილს იკავებს. ქვეყნის ხელისუფლების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ მომხდარის გამო შესაძლოა არჩევნები ორი კვირით დაშავებული კანდიდატის გამოჯანმრთელებამდე გადაიდოს. მომხდარის მიზეზი ქვეყანაში დესტაბილიზაციის დაწყების მცდელობაა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ამას არ დაუშვებს და ყველაფერი ისევე გაგრძელდება, როგორც დაგეგმილი იყო. თუ პირად ჰაირიკიანი შეძლებს პრეზიდენტობისთვის ბრძოლის გაგრძელებას, არჩევნები დაგეგმილ დროს ჩატარდება. თუმცა ამის საშუალება ჯანმრთელობის მდგომარეობა არ მისცემს, იძულებული ვიქნებით არჩევნები ორი კვირით.